საქართველოსნ თებში გაგაჩინა ზენამ სიყვარულის ლექსის სადღეგრძელოსენო მოიმღერა დღემდის უძველესმა ტომმა შლეგი ჩანჩქერების ნაპრალებზე ხულტომ მკინვარების ხუთი წყინვალებით დნობა ჯაგნარებში ირმის ჯოგის ნავარდობა გაფანტული ფარის მთაზე დაჯანღება და ქართული ფარის ფარზე დაჯახება უძველესმა ტომმა დღემდის მოიმღერა ციფე პურის ხანა ქარში როგორ ღელავს სარკინაჩი გრდემლზე როგორ სცემენ უროს და ვარსკვლავის ზღვებზე როგორ მოგზაურობს ან მთვარიან ღამით ციხე კოშკის ჩრდილში რა ტკბილია ფარულ სიყვარულის შიში როცა ღამის მთევლებს ლხინი გაუმართავთ და სიზმრები როცა სტოლემენ სასტუმართ საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენამ ხმათა ხავერდების და ღმერთების ენა.